ასიაში ვიჯექით შემოდიან ეს სალაია და სიმლიც. მე ვიცნობ ეს შორიდან, აიგე როგორც ფოთელი ფოთელს, აიგე გამარჯობი, უფრო პატარა ჩემზე ასაკი პატარა ჯერი. სალამე როგორ ახალ ვიჯექო ხომ ხარ კარგა და არა მიშას თბილისში მივდივარ სამსახურში. მე ვე აი სამსახურში თუ მიდიხარ და რაღაცას ვისწავლებ წარმატებები შეგო და კარგად ზანდებოდეთ ამასობაში, მანქანა ატკება შავ. Chama uma cana aqui, uma grande churada. O meu acento está a procurar de volta, mas as dias estão chegadas aqui. Uma cana anda. Como diz, a garota tinha um gato, um cachimbo, um gato. Chá, os da Tipo, a gente está na TV, a gente está ali. Tá o Zahadan? Tá o Zahadan? Ah, me vi na SPG, a segunda está muito na Rachia, saca na Rachia. Tá o Zahadan? Tá o Zahadan? Tá o telefone aí, bom. Botis, meu nome é Mancan. Polícia, Mancan, aí, o tu? Isso, o Magari, Xavi Mancan, aí, o Polícia, Mancan, aí, o Xavi Mancan. Está na casa, Ერთი ორი მიცნობდა შორიდან, რომ მაღაზიაში შირადა დიოდა და ეგაც გვიან და დიოდა მისი. ანუ შენ ესეც წამოიყვანე, მე კარებთან ვიღავ. Და ესეც წამოიყვანე, რომ მე მითხრენი, მე ესეც წამოიყვანე, რომ ეს ის ჩასვითო. და წამოიყვანე. და რა გზამგონა მე წავდი და ჩამჯერი ეგ ასეთობი, ჩამჯერი წავდო წავდები. წავდი და ეგ ისეთ სიტუაცია. სად მეკიყვანე? თვითონ ციტოს შენ მომა სატრანსპორტო პოლიციაში. მიიყვანეს და შეიყვანე ჯერ ორი ესენ შეყავ. რადგანაც ამ გემოთქენ ერთად გავიდა თბილისში მივიდა ესენ შეიყვანე და ანა ეგეც ჩანთიდან არაფერი არ მოგია გარდა განსასწრებს. მე ვაგულდებოდ ყველაფერს, მინდა მიჭექი და მე არ შეუყვანებ და არაფერი თბილისში. იქვე ატარებ და მოყარა იმ სხვა. აი ესენი კითხავდნენ. კიდე ის და ის. და რა შეუმეობოდა და კონკრეტისთვის ყავ წამოგიყვანე თუ იქვე უთხრე. არა, მე უთხრეს ახალ თბილისში გააყოლებდით ხომ რაღაცა მაგნიტოფონს მიშევა არა რა ის მაგნიტოფონს გააყოლებდით კიო გააყოლებდით თქვენ ახლა მიპარავდით რა და სად მაგო არაფერი არ მაგო რა გინდაო და მე ცხენლები წასდა ის პატარა იმ უფრო და ცოდ ბავშვი და მე რომ შეიყვანე იქიდან ჩხუბის ხმა და ცემის ხმა და ესეც რომ გამოიყვანე როგორია მე ზა გული მეტკინა როგორც მოქალაქეს მოწყდამენ ახალგაზ და ბიჭი ყველა ცენ არის იგი 30 კაცი რა და რა შეგნეოდე რომ აგიარეო? აა რომ თქვიო, ხო შენი გავიო და არც ამ თუ მიგიტოვებ რა ეხლა დაგაკთან. და ესენი უარზე იყვნენ და მე ხარ მე წესიერებში ვარ მეთქი რა, ერთ-ერთ ხარ და აღარ რასაყურებინე ცეთი ან გამიშვით სახში მეთქი. მე ხარი ანუ აღარ დამკითხეთ მეთქი რა, ზემო მიყვანეთ მეთქი, ამის საყურებლა მომიყვანეთ მეთქი და აიო შენ რა წადიო ბროზე და თუ დამჭერდები მე დაგიკავშირდები. შეცვალა მითხრემ წვანეზე ახლა ისე და ისე გამოდიოდა მე უცენი ჩემი მდგომარეობა რა იყო და ზეცოლა იქნებოდა ის გეუბნება ადამიანი როცა წვანეზე ივლიდა წვანეზე ივლიდა აა თუ შენ არსა დათქვა რა არსა დათქვა რომ შენ იყავი ჩვენ მე აგიყვანე იმ დღეს თუ ამ შემთხვევაში წვანეზე ივლიო მეორე დღეს მომგვიერ გამაჩერე ახლა შეხებლობა აა რა შენ ივლიო რა არანაირი პრობლემა არ გექნება რა ვიცი რა წვანეზე რომ არასდროს არ დაგიჭირა რა კონკრეტულად იცი თვითონ ის პოლიციელები ისე გიგორ ე აბდეგი პირდაპირ მივედი მამამისთან და ეგრევე იქიდან უკვე წამოსულზე მივედი მამამისთან და ვთქვი რომ ასეთ და ასეთი სიტუაცია დაგერებულია და არაფერი არ გქონდათ იმ ბიჭებს რაც იყო როგორც იყო ოსენი მდგომარეობა და ვთქვი მე დედა დროულად უშველი მე მივეს მე ადვოკატს რომ გამოვიდოდი მაინც თანახმოვარო სასამართლოზე გამოვიდე და თქვა სიმართლე მაშემდეგ მე არაფერი არავინ და არ დაკავშირებია მე ვიყავია ბაშაში იქე მერეც მაგაცი მირეკავს და ასე და ასე ის ბიჭები გასამართლენ და მე გული დამწვა რომ ბატონ გამომიძახინ რაღაცა